მაგალითად, პატივსაცემელ მოსამართლემ დათვალიერება მიმინოშვილის ვიდეოსი და გადმოწერა მოხდა პროფილიდან, რომელიც არის შექმნილი და პირველი პოსტი აქვს 2013 24 წლის 13 მაისს, თქვენო ღირსებაო, არც ერთი ავთენტური ფოტო ამ პროფილზე არ არის, პროფილის სურათი გახლავთ, არ ვიცი, კრიშტიანუ რონალდუს ფოტოსურათი, შემდეგი სურათი გახლავთ. შემდეგი სურათი გახლავთ. აი ეს კახი კალაძის და ხამზათ ჩიმაევის ფოტოსურათი, რომელიც არის ასევე ატვირთული ამავე პროფილზე. შემდეგი სურათი გახლავთ ხამზათ ჩიმაევის და აღწერაში უწერია, რომ ხამზათ ჩიმაევმა გამოაქვეყნა კურდღლები დახოცა და ამისი ფოტო და აი ეს ფოტო გახლავთ, ეს გახლავთ პროფილი, რომლიდანაც აიღო პროკურატურამ ირაკლი მიმინოშვილის მათი ვარაუდით დანაშაულში მამხილებელი ვიდეო. შემდეგი პროფილი პატივსაცემელ მოსამართლეო მაგალითად გორგაძის ვიდეოები გახლავთ აღებული ვინმე ბექა კასრაძის ვიდეოზე, რომელსაც ერთადერთი პოსტი აქვს განთავსებული, ეს გახლავთ ეს ფოტოსურათი და ერთ ვიდეო აქვს განთავსებული ასევე მხოლოდ ვიდეო, რომელიც გორგაძეს ასახავს რუსთაველის გამზირზე. მეტი აქტივობა ამ პროფილზე ან მეტი რამის განთავსება არ არის. შემდეგი ვიდეო პატივსაცემელ მოსამართლეო ვაჟა ასათიანის YouTube გვერდიდან, რომელსაც ერთადერთი ვიდეო აქვს ატვირთული სამი თვის წინ, ქვია სრული ქაოსი რუსთაველზე, სხვა არც ერთი აქტივობა ამ პიროვნებას არა აქვს არც YouTube-ზე, არც Facebook-ზე.